მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გახლავართ CS:GO skins-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს 1000 დოლარი, ნუ 2 დოლარი აკლია მართალია, სამი თითქმის სამი. მაგრამ არა უშავს, ასე რომ დალეთ ეს ვიდეო, არ გამოიწერეთ. პრომო კოდი არის საიტზე ZERONO, აი აქ უნდა ჩაწეროთ ZERONO, აუცილებლად გამოიყენოთ და დაგერიცხებათ 10%, 50 ცენტს გაჩუქებთ, ვინც პირველი იქნებით ამ საიტზე, პირველად, სულ პირველს ვიძახ, ხო აღარ შემიძლია. ვინც პირველად იქნებით ამ საიტზე და გათამაშებაშიც მიღებთ მონაწილეობას. ნახეთ, კიდე ერთი სკინი გათამაშდა გუშინ. დღეს ხო 21-ია, კი, გუშინ გათამაშდა აი ეს ჩვენი 200 დოლარიანი სკინი, რომელსაც უკვე სამი ცეცხლი ქონდა და როგორ გითხარით, მალე გათამაშდება თქო წინა ვიდეოში, მალე გათამაშდა. აჰა. ხო, სტარიკა მოიგო, წინა სკინი მოიგო ესკობარმა, მაგამდე გეთიამ და გებუმ სულ პირველი. ასე რომ ეს ორი სკინი დაგვრჩა ჯერჯერობით, დავამატებთ ცოტა ხანში კიდე ხან, ცოტა ხანი რომ მჭირდება უბრალოდ. დავამატებ კიდე სხვა სკინებსაც უფრო ძვირიანს კარგ ფასში, რა თქმა უნდა. აი ეს ორი სკინი დაგვრჩა, ამას ერთი ცეცხლი უკიდია, ამას ჯერ არ უკიდია, იმიტომ რომ სამში დავდეთ. ხო, სამში, სამ დეკემბერს ამასაც ცეცხლი წაეკიდება. ასე რომ თუ სამ დოლარს დაადებოზიტეთ, აი ამ ორი სკინიდან ნებისმიერს მოიგებთ. ვულოცავ სტარიკას ამ 200 დოლარიან სკინს. ნუ შეიძლება ერთი 150 დოლარი იყოს უკვე ეს სკინი, ეს მაშინ რომ დავამატეთ ცოტა ფასებში სხვანაირად ვიყავით, მაგრამ ნიჩევო. რატომაც ვიხა მე ბარსელონას ფორმა ხალხო? დღეს ეს ვიდეო რო დაიდება, მე ხა ვიღებ მართალია 21 ჩამიდის, მაგრამ ხვალ ბარსელონას თამაშია, სადაც უკვე ნოუ კამპზე, კამპ ნოუზე, ახალ კამპ ნოუზე ვითამაშებთ, რომელიც ბოლომდე არაა შენებული, მაგრამ იმედია ბილბაოს მოუგებთ, ასე რომ ამ ფორმით ვარ დღეს წარმოდგენილი. მოკლედ, წარმატებას გისურვებთ, პრომოკოდი ZERONO აუცილებლად, ლინკებს ვეღარ ვდებ საიტის სამწუხაროდ აგვიგრძალეს. აგვიგრძალეს რა, თავი კი არ აგვიგრძალეს, უბრალოდ რაღაცა შეიცვალა რაღაცეები და ლინკებს ვერ იდებით მაინც აღწერაში და ნუ კი იცით CS:GO skins-ზე რომ უნდა შეხვიდეთ, პრომოკოდი ZERONO რომ უნდა გამოიყენოთ. ხო. წარმატებას გისურვებთ, სამი დოლარი დადებოზიტეთ ამ ორი დანის გათამაშებაში, ხელთათამაშზე დანის გათამაშებაში მიღებთ მონაწილეობას. სანამ ხა ჩვენ кейსებს გავხსნით ხალხო აქ პატარაზე ორი სიტყვით გეტყვით პირად სვაპზეც. პირად სვაპზე შეგიძლიათ გამოიყენოთ ჩემი პრომოკოდი ZERONO, სადაც 35%-იანი ბონუსი არის. რა ხდება ეხა პირად სვაპზე? პირად სვაპზე შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გაყიდოთ და გააქეშოთ, გაიტანოთ ფული კრიპტოზე ან ბარათზე, არ აქვს მნიშვნელობა. შეგიძლიათ შეიძინოთ სკინები, შეგიძლიათ შემოიტანოთ თქვენი სკინები და გადაცვალოთ სხვა სკინებში და ასე შემდეგ რა. ბევრი რაღაცა, შეგიძლიათ იყიდოთ სკინები, აქ ყველანაირი სკინი არის და ასე შემდეგ. ხო, აქაც პრომოკოდი არის ZERONO და 35%-იანი დანამატი არის. კაი. ეხლა დავიწყოთ უკვე ჩვენ CS:GO სკინზე кейსების გახსნა. მოდი ეგრევე დაბლა ჩავალ და ამ დამპალ კალაშნიკოვს გავხსნი. ვატრიალთ იქან სანამ კალაშნიკოვს არ დავაგდებთ. 39 დოლარიანი დამპალი კალაშნიკოვი. ერთი და всё. ეს მე მგონი უკვე დაფიქსეს და ისე კარგად აღარ ღლის. კაი, ესეც გავხსნათ. ცოტა ხანი. ეს და M4 მინდა რომ გავხსნა. აა, P220-იანი, კაი, 31-იანი რაღაც დავგიდო კიდე. აბა ერთი სამჯერ გავხსნათ კიდე, ეს ორი და ესეც მესამე გვეყოფა. კარგი. ეხა მინდა მე გავხსნა ჩემი 100 დოლარი, მოიცა ერთ წამი ჯერ აქ ხო არ არა, შემეშალა, მეთქი არ გაიყია, ყველაფერი ვერ გავყიდე თქო. კაი, სად არის ჩემი 100 დოლარიანი, გავხსნათ სამი ცალი, მოდი. დანა და ორი ცალი აზიმოვი. 600 დოლარს გავცდით? 136 დოლარიანი ბონუსი გვაქვს ზემოდან. 1200 დოლარზე ვართ. აბა კიდე ერთხელ. ნუ აქეთ ჯობდა. ეს ნუ იგივე ფულში ვართ, კაი ერთიც. აი აქ დაგვერხა. საშინელება მეგობრებო. რამდენი დოლარი? 100 დოლარი, მინუს 200 დოლარი. კარგი, აბა ეს ახალი кейსი გავხსნათ, ესეც სამი ცალი. რაღაცა სამებს ვხსნი ყველაფერს და ხო მჯიდობა მაქვს. ოპ, ოპ, იქით არ გადახვიდე. იქით არ მაგრამ ეს თუ კაი ხარისხია, კაი ხარისხი არ არის. ეს თუ კაი ხარისხი იქნებოდა, ხო 600 დოლარიანი იქნებოდა. კაი, მოდი აბა ერთ ცალი გავხსნათ. ფამასი და შენი დედა ვატირე. მე ეს აბა ეს ფამასი. ოკეი, აბა ეს. თუ კაი ხარისხია ნორმ. 87 დოლარი. ხო, ეს რა არის? 94%. ისე კაი. კაი, მოდი ეს გავხსნათ 3 7 2 5. სადაც გადაგვაგდებს აი ესე და სწრაფი მინდა სამი ცალი. პროფიტი არ არის, რატო იმაშება არ ვიცი. აი ეს პროფიტი იყო. ესეც პროფიტი იყო. ეს არ იყო, მაგრამ თითქმის. ეს ცუდია. ესეც ცუდია და ერთიც. სანამ პროფიტი გვექნება ვატრიალოთ, აღარ გვაქვს. კარგი, მოდი გავხსნათ აბა ეს ერთი ცალი. ეს დააგდე რა. 13,000 დოლარი არის. არც ჩაუვლია ისეთი ფასი ადევს. იმედია ხმა ისმის, ხო? ო, ეს პროფიტი იყო. აბა ერთიც. ესეც პროფიტი იყო. ანუ ესეც პროფიტია? მაგრამ გარჩენ ხარისხს. პროფიტია ესეც, რა ხდება? აი აქ უკვე პროფიტი ვერ გვექნება ფიზიკურად, იმიტომ რომ საბოლოოდ ყველაზე იაფიანი კი ბატონო. კარგი, მოდი ლუნარი გავხსნათ, ცოტა დაბლა იქნება აგერ. მოდი სამი ცალი გავხსნათ. და ეხა ეს საშინელება გავყიდოთ და გავხსნათ, მოდი სამი ცალი ეს და რაც დაგვრჩება, გავაკეთებ ბეთლს. რამდენი არის ეს? 600 დოლარი. კაი, ესეც სამი ცალი და რაც დაგვრჩება მერე გავაკეთოთ. კაი რამე დაგიგვიე. კაი ხარისხი გეხვეწა ყველაზე ძვირიანი იყოს, გეხვეწა ყველაზე ძვირიანი იყოს, არ დაგვერხა. 475, 75. პროფიტი იყო, ხო? წავიდა. 600 დოლარიანი მიდი რა. Factory New. შენ დედაც. რამდენი გვაქვს ფული? 500 დოლარიანი case battle იქნება ეხა მეგობრებო ეთერში. დავაი. მინიმუმ 20 იყოს და მაქსიმუმ 100, კაი 200 დოლარი. აი ეს. კაი, რეები ჩავდოთ ეხა ჩვენ აქ. Death case-ი. Lunari, ეს, Divine-ი, Beast-ი, ეს და ეს, რა თქმა უნდა, ახალი კეისიც ჩავაგდოთ და ვსო, მეტი აღარ გამოუდის არაფერი. რამდენი 1 2 3 4 5 6 8 კეისი გვაქვს ხალხო. აქეთ გადავედით. Public-ზე იყოს იქნებ ვინმე დაგვიჯდეს. დავაი ბარემ ტიპს მოუგოთ ხო რაღაც სხვას. არავინ არ გვიჯდება როგორც ხედავთ და ჩვენ შეგვიძლია დაგვიჯდა. ანდრე ჟვაჟნ ესეთი სახელი აწერია. კაი, ჩვენ ვართ მარჯვნივ. ნიჩია გვაქვს ჯერჯერობით, ნუ ცენტებით ვაგებთ. ეს უფრო ძვირი ღირს. ვა, არ ღირს უფრო ძვირი. კაი, ამას უნდა მოუგოთ ეხა რა. როგორ უნდა მოუგო, როცა ვაგებთ უკვე 40 დოლარს. რაღაცა დაგვიჯდა თორე გაგინებ. ა 45 დოლარი, ვაიმე ეს რა და ვაიმე უცბად ის მეგონა, მაგრამ მაინც რა აზრი აქვს. აქ თუ არ გაისროლა ხალხო, რაღაც წავაგეთ. კი ბატონო, წავაგეთ. რისთვის ვაკეთე ამ ხელა ბეთლი, რომ ესე წამეგო? 10000 აჰა, ამას ვიყიდი, მერე შევალ აქ და ამ ყველაფერს გავყიდი, მერე შევალ აქ და ყველაფერს მარცხენაზე ავიღებ და გავყიდი, მექნება 33 დოლარი, შევალ და რას გავხსნი? 33 დოლარად. ამას. ეს დამიგდე და პროფიტი გვაქვს. დამპალო. კაი, 20 დოლარიანს გავხსნი რამეს. ერთს 21 გვაქვს? არ გვაქვს. Black Nile.. მოკლედ, ეს იყო ხალხო. იმედია ესეთი წარუმატებელი არ გამოვა დღევანდელი ბარსელონას თამაში, როგორც ეს ვიდეო იყო, მაგრამ წარუმატებელი ბარსელონას რა თქმა უნდა, მე თქვენ მკლავ. ხო, დღეს დაგემშვიდობებით. უცილებლად ხალხო მიიღებთ გათამაშებაში მონაწილეობას, $3 რო დაადეპოზიტოთ, მიიღებთ აი ამ ორი სკინის გათამაშებაში მონაწილეობას, ეს გუშინ გათამაშდა. ხო, როგორც ხედავთ, კარგად მიდის გათამაშება, უკვე 4 გამარჯვებული ყავს, სკინებს აუცილებლად ისევ დავამატებ. აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ და პრომო კოდი არის საიძე 0, არ დაგავიწყდეთ. პრომო კოდს რო გამოიყენებთ, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგეცემათ 10% ზემოდან, მიიღებთ გათამაშებაში კიდე მონაწილეობას თუ $3-დან დაიწყებთ დეპოზიტს და 50 ცენტს გაჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით ამ საიტზე. დღეს დაგემშვიდობებით, მომავალ ვიდეომდე პაკა.